მოგესალმებით. განვიხილოთ OSI მოდელის მესამე დონის პროტოკოლი. ანუ OSI მოდელში მესამე ლეიერი, DOT მოდელში მეორე ლეიერი. დღეს განვიხილავთ IP პროტოკოლს და IP headers. მესე იგი, IP პროტოკოლის უმთავრესი დანიშნულებაა ქსელში ინფორმაციის გადაცემა. ასევე ქსელში ოპტიმალური გზის შერჩევა. მას არ აქვს გარანტირებული მიწოდების ფუნქცია, ასე რომ ქსელში როგორც კი გააგზავნის მონაცემებს, მხოლოდ და მხოლოდ იმის იმედით რჩება, რომ მონაცემები მივა მიმღებამდე. ისევ შევხედოთ ჩემს საყვარელ ილუსტრაციას. წინაზე განვიხილეთ TCP ჰედერი და ეს მეოთხე ლეიერი, ახლა განვიხილავთ IP headers და ანუ მესამე ლეიერს. ხო, ესე იგი, ზემოდან ჩამოსულ ინფორმაციას, როგორც TCP ამატებდა თავის headers და ხდებოდა სეგმენტი, IP-ც ამატებს თავის headers და ხდება ეს ყოველივე მეორე პაკეტი. Headers plus data, ანუ ხდება ეს პაკეტი. ახლა ვნახოთ დეტალურად რა წერია ამ IP header-ში. ესე იგი, პირველი ველი. ეს. ხო, თავიდანვე გეტყვით, რომ TCP header-ის მსგავსად IP header-იც 20 bytes წარმოადგენს, თუ აქაც ეს option ველი თუ ცარიელია. თუ ამაში რამე ინფორმაცია ხდება, მაშინ 24 bytes იქნება header-ის მოცულობა. პირველი ეს არის ვერსია, აქ წერია IP-ს ვერსია, ანუ IPv4-ია თუ IPv6-ია, იმის შესახებ წერია ინფორმაცია. მეორე ველი არის თვითონ სათაურის სიგრძე, ანუ სათაური არის AES მთლიანი AES, რაც ანუ რაც data-მდე არის. ესე იგი, სათაურის სიგრძე და როგორც გითხარით, იგი 20 ბაიტი არის თუ option ველი ცარიელია. თუ რამე წერია, მაშინ 24. მესამე ველი არის TOS, იგივე type of service. იგი განსაზღვრავს პაკეტის პრიორიტეტულობას, თუმცა დღეისობით პრაქტიკულად არ გამოიყენება. შემდეგი ველი ეს არის total length, ანუ სადაც მთლიანი პაკეტის სიდიდეა მოცემული, headers plus, ანუ I'm headers plus data, ანუ მთლიანი IP პაკეტის სიგრძე იქნება აქ ჩაწერილი. ესე იგი, მაქსიმალური მოცულობა შეიძლება იყოს 65535 ბაიტი, ესე იგი, ამხელა პაკეტი შეიძლება შეხვდეს. შემდეგ მოდის იდენტიფიკატორი. პაკეტის რიგითობის მაიდენტიფიცირებელი ნომერი წერია აქ. ეს იმისთვისაა საჭირო, რომ ზოგჯერ შეიძლება თვითონ IP პაკეტი დანაწევდეს რამდენიმე ნაწილად. ამიტომ მიმღება სწორედ რო აღადგინოს დანაწევრებული პაკეტი, გამოიყენება სწორედ ეს იდენტიფიკატორის ველი. შემდეგი ველი არის flex, სადაც ჩადებულია ინფორმაცია იმის შესახებ, შეიძლება თუ არა დაიყოს პაკეტი ფრაგმენტებად. ფრაგმენტ ოფსეტი კიდე ითვლის დატაბიტების ნომრებს პაკეტების დანაწევრების შემთხვევაში. მაგალითად თუ ბოლოს გადაიცა რიგით 1217 ბაიტი, შემდეგი იქნება 1200 მაგალითად. ეს ინფორმაცია ჩაიწერება ამ ველში. შემდეგი ველი ეს არის TTL-ი, ანუ time to live. ეს არის პაკეტის სიცოცხლის უნარიანობის მანიშნებელი. ანუ ამ ეტაპზე, ანუ აქ რა რიცხვით წერია, იმდენი როუტერის, ესე გრუბად რო წარმოვიდგინოთ, იმდენი როუტერის გავლა შეუძლია თითოეულ პაკეტს. როუტერის გავლას, ანუ
ერთ როუტერს პაკეტი რო გაივლის, აქ ჩაწერილ რიცხვს, მაგალითად აქ თუ წერია 10, ნიშნავს, რომ 10 როუტერის გავლა შეუძლია, მაგრამ პირველ როუტერს რო გაივლის, როუტერი აქედან ერთს აიღებს და დარჩება 9, მეორე როუტერში სამისად 8, მესამეში 7 და ასე შემდეგ. ანუ თვითონ როუტერი თვითო ჰოპზე, ხო, ანუ ერთ როუტერის გავლას უწოდებენ ჰოპს. ხო, თვითონ ჰოპზე აკლდება თვითო ცალი. ეს TTL-ი გამოიყენება იმისთვის, რომ არ მოხდეს Excel-ში ლუპი. ანუ იმისთვის, რომ Excel-ში პაკეტმა მუდმივად არიაროს. ამისთვის გამოიყენება TTL-ი. შემდეგი ეს არის პროტოკოლი. პროტოკოლის ველში წერია სიმდგომი პროტოკოლის შესახებ ინფორმაცია, მაგალითად ის თუ სიმდგომი რა, ანუ data-ში რაც მოდის. ძირითადად TCP-ს შემთხვევაში აქ ეწერება 6, UDP-ს შემთხვევაში 17, ანუ ეს არაგერიოთ პორტ ნომრებში, ეს უბრალოდ ესე ციფრები წერია TCP-ს შემთხვევაში 6, UDP-ს შემთხვევაში 17, ICMP-ს შემთხვევაში 1 და ასე შემდეგ. შემდეგი არის header მთლიანი ზომა. header checksum-ი, ანუ header-ის ზომა, რომელიც ყველა hop-ში ხელახლა უნდა დაითვალოს. თუ ამ ველში ჩაწერილი რიცხვი არ ემთხვევა მიღებული header-ის ზომას, პაკეტი რა თქმა უნდა ნადგურდება. ანუ არასწორად იქნა რაღაც მონაცემი დაიკარგა და შესაბამისად ეს პაკეტი განადგურება. შემდეგი ესა გამგზავნის 32 ბიტიანი IP მისამართი უკვე. IP მისამართი, შემდეგი არის მიმღების IP მისამართი. და ბოლოს ეს არის option well-ი. როგორც გითხარით, option well-ი ძირითად შემთხვევაში ცარიელია, მაგრამ თვითონ option well-ი გამოიყენება ტესტირებისთვის. მაგალითად, მან შეიძლება ჩაიწეროს ინფორმაცია იმის შესახებ, გაიაროს თუ არ გაიაროს კონკრეტულმა პაკეტმა კონკრეტული როუტერი. ხო, მაგრამ როგორც გითხარით, ხშირად ამ შემთხვევაში ეს well-ი ცარიელია. და ბოლოს data, ანუ ამ შემთხვევაში გამოდან მიღებული ინფორმაცია. აქვე მოგიყვებით ICMP პროტოკოლზე, ისიც როგორც IP არის მესამე დონის, ნუ როდესაც დეფოლტად მესამე დონეს ვიძახი, უგულისხმობ OSI მოდელს. ისიც არის მესამე დონის პროტოკოლი, მაგრამ იგი ჩაშენებულია თვითონ IP-ში, ანუ ენკაფსულირებულია თვითონ IP header-ში. ანუ ICMP შემთხვევაში ჯერ არის IP header-ი, მერე არის ICMP header-ი და მერე არის info. ის გამოიყენება Excel-ის დიაგნოსტიკისთვის და ამ პროტოკოლზე მუშაობს თვითონ ping-იც და trace route-იც. ბარემ აქვე განახებ და ბარემ აქვე გეტყვით ARP-ზე, რაც შეეხება ARP პროტოკოლს, ისიც არის მესამე დონის პროტოკოლი, რომელიც IP მისამართის საშუალებით MAC მისამართებს არკვევს. მოიტ ახლა ორივეს მე განახებთ მაინც. მაგალითად ARP-A. ანუ ეს არის ARP cache-ი თვითონ ჩემი კომპიუტერის, აქ წერია ის MAC მისამართები, რომლებიც ჩემმა კომპიუტერმა იცის. რაც შეეხება თვითონ ping-ს, ნუ ახლა ping-ი ალბათ ყველას გამოგვიყენებია, მაგალითად გავკინოთ top.gs site-ი. და ახლა ვნახოთ თვითონ trace route-ის ბრძანება. თვითონ Windows-ებზე ეს იწერება ესე. trace-t-d და site-ი, ანუ IP. ანუ აი ეს უბრალოდ ქვიჩვენ, აი აქ წერია, რომ მაქსიმუმი ჰოპი არისო 30, ანუ მაქსიმუმ პაკეტი, ესე იგი ICMP პაკეტი, რაც დააგენერირა ამ შემთხვევაში ჩემმა კომპიუტერმა, ავტომატურად ჩაუწერა TTL-ში 30, ანუ მაქსიმუმ 30 როუტერის გავლა შეუძლია ამ პაკეტს. პირველი ეს არის ჩემი სახლის Wi-Fi როუტერი, შემდეგი არის ეს MAC-ის ალბათ რაღაც
ჩემს სადარბაზოში ან ჩემს კორპუსში მდგარი რო რაღაც როუტერი, შემდეგ ისევ ალბათ მაქის როუტერი და ნუ ბოლოს მიდის ამ საიტი, ანუ TopGis სერვერი, სადაც დგას ის როუტერი, ანუ რაც ტრეის როუტი გვიჩვენებს გზას, რაც გაიარა ჩვენმა პაკეტმა სანამ მივიდა დანიშნულებამდე. ჩვენ შეგვიძლია უფრო შორი გზა გავატაროთ, მაგალითად ფეისბუქი. უშოთ, აბა რამდენი როუტერის მოშორებით დგას ფეისბუქის სერვერი ჩვენი სახლიდან. კი ბატონო, აგერ რამდენია? 10, 10 ჰოპი. 10 როუტერი გაიარა ჩვენმა პაკეტმა სანამ მივიდა დანიშნულებამდე. ხო, ამ ეტაპზე სულ ეს იყო აუცილებლად გაეცანით მითითებულ მასალას. და ჩვენ მალე დავიწყებთ ლაბების კეთებას, ანუ ცოტა დარჩა უკვე თეორიული მასალა, რომლის დამთავრების შემდეგ უკვე ლაბებს გავაკეთებთ. და თან ცოტა თეორიაც იქნება, თან ლაბებიც. დროებით.